მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ მიგმათი დაგიბრუნდით ახალი Brawl Stars ვიდეოთი, სადაც აგერ იმიტომ გვაქვს ბიბი, რომ მოკლედ ყველა მხედავთ, რომ ლეგენდარი შეიძლება ხვალ ან ზეგ ან მაზე გავხსნა, მაგრამ თქვენს გარეშე მე ამ ლეგენდარს არ დავეკარები. დავიწყოთ თამაში. მოკლედ ბიბი აღარ მინდა და მიპლი იყოს. მაინც რამეს გავაკეთებთ, საერთოდ მიპლით. მაინც ვითამაშოთ ჩვენ ეხა მიპლით და დავიწყოთ რა. 10 10 10 10 10 10 10 10 10. მოკლედ რაც არ არის, ის არის რა. ედგარ, ედგარი. მიპლი, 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 მიპლი. ო, ოპა. რაღაც კი გაგვაკეთებინა მიპლმა. შეგვიძლია? მიპლ. აბა ვინმე ჩაგვაკეტინე ეხა მე და მეგობრებს მე და მეგობრებს ვინმე ჩაგვაკეტინე. მოკლედ რა მიპლ ნახეთ მეგობრებო რა არაფერში არ გვადგება რა. აი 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 არა რატო ჩავიკეტე ჩემი თავი? აი ტყუილად ჩავიკეტე ეხა ჩემი თავი, ხო? მიპლი არ გვეხმარება და საერთოდ გამოვიდა? თამაშშია. კი, თამაშში ყოფილა. ოლი თიმ შევიდეთ. ოლი, რა თქმა უნდა, ჩემი ოლი. მეგობრებო, აი აგერ ვყიდე ეს გითხარით. თქვენ მგონი გაჯეტებზე იცით? თუ მიცით, დამიწერეთ კომენტარებში თუ გადავიღე ეს გაჯეტები. მე ეს გაჯეტი მომეწონა რაღაც რომ ისვრის და თქვენ რომელი მოგეწონათ? ორივეს ვცდი და ვნახოთ რომელი უფრო თქვენ მოგეწონებათ, ის დამიწერეთ კომენტარებში, რომელიც თქვენ მოგეწონებათ ყველაზე ძალიან. ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა. ოპა, ოპა, ლურჯი იფა. იფ, იფ, იფ. ოპ. ესე და ესე და ესე და ესე, ესე. აბა ნახეთ აბა. თუ გინდათ ყუთებზე ვცადოთ? მოდით ერთი ყუთებზე ვცადოთ რა. და ნახეთ ეხა არაფერ რა ჰიპნოზებს. ჰიპნოზი ყუთებზე არავის არ გაუგია. მოდი დაინატრა იქ. აუ არა, არა, მოკლედ რა. აუ, Hello Kitty ვერ გიტან. ჩემიანს მოკლავდნენ. უფრო სწორად არ მოკლავდნენ. მე ერთხელვაც ვარ გადარჩენილი. ვაიმე, ვაიმე, რა გვჭირს ეხა მეგობრებო, ის რა ხდება? მე უფრო მეგობრებო, რომელი თამაში მიყვარს თუ არა, დუოც მიყვარს და ჰოკეი. შევიდეთ დუოში და ჰოკეიში. ისე მიყვარს, აი ისე მიყვარს, ისე ოლე სამივეზე, აი მეგობრებო, სამივეზე გასწრაფება რო ქონდეს. მე მგონი ისე სწრაფად ირბენს, რომ 15 გაიტანა. მოჩახ. ოპა, ოპა, ვა. აი ისე მაგრა გაიტანა, აი ისე მაგრა გაიტანა, რომ აი აღარ ვიცი რა ვთქვა. ჩესტერ, გადი, მიდი ეხა, მოდი. გადი მაინც, წადი მაინც, მიდი, მაინც, მოდი მაინც. რა? ოხ. მოკლეა რა. ჯერ რა დროა ძმაო? არა რა რა რა. ვა. მადლობა რომ დამიტოვე. ეხა შენ გადი მიდი მოდი ეხა გადი წადი. გამატანინე ეს გოლი. მეგობრებო, მე თურქეთში ვარ, ამიტომაც აქანე არ არის ინტერნეტი. და მაგიტომ მაჩვენებს აგერ ზემოთ რასაც ხედავთ. არა, არა. არა, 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 მე არ დამაჭაინოთ. ვინც გაჯეტი მაქვს და ოხ, რა ვაც გაჯეტი მაქვს ისე მირეკავენ, მაგრამ არ უშავს. მე დაურეკავ მაინც, ვიცით რომ მირეკავდნენ. ოპ. ოპ. ვა, ჩესტერს მივეცი? ო! გეიტანა? ოპა, ოპა. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა. აი, უდიდესი მადლობა, რომ გამატანინე გოლი. არა უშავს რომ მეორე სუპერი ვერ მოვასწარით. აუ ის მაგარი იქნებოდა ძალიან სწრაფად რო გაეკეთებინათ ეს სუპერი. 1 2 და ფს. 1 2 და პიუ. 1 2 და პიუ. კარგი იქნებოდა. თქვენც თუ მეთანხმებით დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ოპა, ოპა, ოპა. მეგობრებო, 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 ეხლა რა უნდა გითხრათ მე? ქართულად მაინტერესებს, აი უძლიერესად მაინტერესებს ქართულად ოლის სკეიდერი ქვია თუ ოლი ჩვეულებრივ. თქვენი აზრი მაინტერესებს, ჩემი აზრით ქართულადაც ქვია ოლი და სკეიდერი ჩვეულებრივად იმისთვის ქვია, რა ქვია ახა იმას, ამაზე ვეძახი ეხა რა ქვია. ანუ იმაზე ქვია რომ რამე ნაირად ეხა როგორც ხედავთ ეს სკეიდზე დადის და იმიტომ ქვია მგონია სკეიდერი. რა ხდება? უ ჩემიანებსაც რო აჰიპნოზებდე, აუ რა მაგარი იქნებოდა მეგობრებო. იმიტომ რომ რასაც მე გავაკეთებდი, ის რო გააკეთოს <clears throat> ჩემიანებმა. უბრალოდ ესე რო იყოს ისეთი მაგარი სუპერი, რომ არ ვიცი. ვაიმე, მორტისმა აი სად გადაგვარჩინა. ის არის მორტისობა. ვაიმე. ვა აი აი ეს იყო უკვე მორტისობაც. არა, არა, არ არის ეს უკვე მორტისი, არ არის ეს უკვე მორტისი, არ არის ეს უკვე მორტისი და ეს უკვე არის სხვა საქმე. გადი ბიჭო. დამაცადე სროლა. აი რა გავაკეთე ეხა ჩემი ბრალია. თქვენ დაგაცდით მეგობრებო. ესე და ვაიმე. ვაიმე დედა. ის ძლივს არ დავაჰიპნოზე და ახლა რა გამიკეთა, რა გამიკეთე, ეს რა გამიკეთე. გადი, მოდი აქა შენა. შენ მოდი და დაანებე იმათ თავი. იმიტომ რომ ის ისინი გეიტანენ თავისით, შენ რად გინდა მოგება ვერ გავიგე. აჰა, რად უნდათ მოგება, აბა რა, ვერ გივიგე. ტყუილად არა ვარ მე ჰიპნოზიორი.. ტყუილად მე არა ვარ ჰიპნოზა. იმიტომ ვარ მე ჰიპნოზა, რომ აი მაგიტომაც ვარ ჰიპნოზა. გადავარჩინო ადამიანი და ის რაც ეხა გაიგეთ, ყველაფერი ის გავაკეთო. მეგობრებო. გადი. ვახ. მადლობ. ისე კარგად იტანდი. აი არ ვიცი რომ შენი გატანილი ეხლა ეს არ იქნებოდა. ვა, მაგრამ მოიფიქრე. მაგრამ მოვიფიქრე. აი უმაგრესად მოვიფიქრე. ოლი, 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 ოლი და უსწრაფესი გატანები. აუ. გადი ახლა, გადი, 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 გადი. გაიტანე მათე ჩიკ. ვაიმე, ვაიმე, ეჰე. ეხა თუ გავიდა, მაგრამ არა. რაფერ გადარჩებიან ხოლმე რა. და ვერც ერთი რო ვერ გაიტანს ისე რომ გადარჩებიან თან. ვერ, რა ვთქვი ეხა მე? ვერც ერთი კი არა, ერთი რო გაიტანს მასე რო გადარჩებიან. ვერც ერთი კი არა, პასტანა კიდე. აი მე რა ფირმკლავენ ეს ნუბები ესენი, მაგრამ ეს უკვე აი ვინ არის ესა ყოველთვის რო იტანს? ვინცღა ისეთი ყავს ჩვენა რომ ძმაო გავიტანე? ახ, გაგვიტანენ რა. არა. და კი, კი, კი. აი კი, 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 აბა რა. მოკლედ მეგობრებო, ასეთი პატარა ვიდეო გამოვიდეს, ჩვენი ვიდეო. და დაგემშვიდობებით აბა მეც. ნახვამდის. ესე როგორც ვაკეთებთ ჩვენ, აი ისე, ნახვამდის. დალაიქება, არხის გამოწერა. არ უნდა დაგავიწყდეთ. ნახვამდის. ხო, ბევრჯერ ვთქვი ნახვამდის, ნახვამდის ახლა, ნახვამდის.